მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნინია და დღეს შემოვედი ესეთი თემით. ჩემი პირადი კონსულტაციებს რო ვატარებ, კლიენტები ქვიათ, თხოვნით, ბევრმა მომმართა, რომ ესე იგი მწვანე სანთელი უკვე გადაყირავ და ერთი 9 ჯერ დამჭირდა მისი გასწორება, ანუ ჯანმრთელობაზე. აქ არის ორი სანთელი, შიგნიდან მაქვს ჩვეულებრივი არა, ნუ მაგიურად დატვირთული ყვითელი და ჩემი ჩამოსხმული გარედან დამზადებული სანთელი ზუსტად ორჯერ გადაყირავდა. აქ არის ესე იგი აი უკვე ვიმუშავე, ხედავთ ხო? დამჭირდა მუშაობა. ხედავთ, ესე იგი განკურნება იქნება, მეგობრებო. ყველას მოგესალმებით პირველ რიგში და განკურნება იქნება ენერგეტიკული და ლოცვით კითხვით. ანუ მკერდის, მთხოვეს რომ მკერდის დაავადებები, ბავშვებს რო აწოვებდით, მერე კვანძები, ესე იგი მკერდის მილები ხო არის შიგნით მილები, აი მაგის გაწმენდა და ასე შემდეგ. ჯვარი გწერიათ, ვისაც რა პრობლემა გაქვთ, აი ეს ყველაფერი აბსოლუტურად მოიხსნება. მე აი ამას ეხლა მოვდება აი აქ, რომ ამაზევე ვიმუშაო, აი ესე. ნუ შიგნით არის ჩაგდებული კრისტალი, კრისტალია ჩაგდებული, აღარ მინდა ამოვიღო და უყურეთ ეხლა რა ხდება. ნუ შავი კატა აქ ხედავთ? აი, ხო, აი ეს არის. აი აქ მაქვს შავი კატა, რომელიც გაწმენდავს აი ამ ყველაფერს, გაწმენდავს აბსოლუტურად, ამას ესე დავდებ. ეს არის განკურნება, განიკურნებით აქვე, ჩემი ძალების დახმარებით, უფლის დახმარებით და ეს არის ლიკარსტვა 10 სიღბიად, ესე იგი უფლისგან ბოძებული ყველანაირი საშუალება, წამალი, დახმარება, ყველანაირი უბედურების. აქ არის სანთელი, ნუ აქ წმინდანების ზეთები და ანგელოზი, წმინდა ნიკოლოზი და ასე შემდეგ, რაც საჭიროა. აქ ნახეთ მწვანეზე უკვე რეები წამოვიდა. აი, ოპა, კიდე გადაყირავდა, ხედავთ? დამაგრებული. აი ეს ჩამოდის ყველაფერი, აი ეს უკვე ჩამოდის. გველი გაქვთ ავადმყოფური, გველი დახვეული, ზუსტად ერთი-ერთშია, რაც ესე იგი მე სანთელზე, რაც მე სანთელზე აი ხა აგიხსნით, ზუსტად იგივე ჩამოდის. ზუსტად იგივე ჩამოდის. ნახეთ, რეები ჩამოდის, უყურეთ. ზუსტად იგივე ჩამოდის, რაც არის, ესე იგი, აი უყურეთ, მე ესეთი უცნაური სანთელი მოვამზადე. ეს არის თქვენ, ეს არის შემოხვეული, აი ეს ყვითელი, ესე იგი გადმოგდებული სხვა ადამიანებისგან თქვენზე გადმოსრგდებული და რო დაიფერთხეს თქვენს ენერგიაზე, თვითონ ეხა ჯანმრთელები დადიან და თქვენ აი ეს სპეციალურად გადმოგკიდეს, ეს არის სისხლში როა უკვე წითელი გველი, აი ზუსტად აი ამ მწვანეზე რაც დაეხვა, უფრო სწორედ მე სანთელზე დავახვიე და მერე ამ მწვანე სანთელმა გაიმეორა დუბლიკატი. კი, აქ ნამდვილად არის კვანძები სანთელზე. აი უყურეთ, თუ არ გადმოვარდება კიდე. აი ნახეთ მკერდის როგორი კვანძებია, ხედავთ? ხედავთ? და იგივე გველია ეს, ესე იგი, რაც მე ჩავიფიქრე და უფალმა მითხრა, რომ ეს უნდა ჩავატარო. აი ეს შავი კიდე, შავი მაგიისგან, რო ესე იგი, იწმინდებით კიდე გიმატებენ, იწმინდებით კიდე გიმატებენ და ან ძალიან ძველი ჯადოებიც კი აქ აისახება ესე. მერე ეს დაიწובה, რა თქმა უნდა, ამაზე. ყველაფერი გადავა, აქ უკვე იდოლა ეს ლავროვი ლისტი აი ამაზე ტაროზე და. მერე შემოვა ეთერში აი ესეთი, ესენი არის წმინდა გიორგის ზეთებით გაჟღენთილი, ეს სანთელიც, ეს ანუ თქვენი ავადმყოფობა გამოკეთდებით, ისევ ცუდად გახდებით, გამოკეთდებით, ისევ ცუდად გახდებით. ანუ კვანძები, აი ეს რო გაიწმინდოს, აი ეს ყველაფერი რო გაიტანოს, მიხვდით ხო? ეხლა მე აქ აი ესეთი ისა მაქვს, აქეთ კი არ ვაპირებდი ჩვენებას, მაგრამ მაინც გაჩვენებთ ერთი წუთი. აი აქ მაქვს მე, ეს ესე უნდა იყაროს, ერთად უნდა გადაიყაროს. ძველის ძველი, ანუ უკვე გამოყენებული და მე აი ამას ეხლა გავააქტიურებ. უკაცრავად ხელისთვის, მაგრამ რა ვქნათ, გავააქტიურებ. ეს სისხლში რაც არის სუშნასწები, ბესები, ლარვები, დაყენებული პროგრამები, რომ ცუდად იყოთ და მკერდზე მეტასტაზები ვისაც აქვს, რომ ესე იგი არ გამოჯანმრთელდეთ, აი სისხლში მეთქი, სისხლი ქვრება, ხედავთ? სისხლი ქვრება სისხლზე. და ასე შემდეგ, მოკლედ რა, მივეხმარები ცოტა, მივეხმარები. უყურეთ, მივეხმარები მე ეხლა ამას. ხედავთ როგორ მეწინააღმდეგება? როგორ მეწინააღმდეგება, ხედავთ? მივეხმარები. აი ასე. ეს თავისას იზავს, მეგობრებო. ეს თავისას იზავს, ეს უკვე 1 2, ესეც ჩემი დამზადებული სანთელია, სამფითილიანი ეს მე ადრე მქონდა რიტუალში. აი ეს 1 2 სამფითილიანია ეს, სამი სანთელი მაქვს ჩამოსხმული, მე ვამზადებ ხოლმე. მეკითხებიან ნინია სასიყვარულო სანთელს თუ ამზადებ, ნინია გაწმენდის სანთელს თუ ამზადებ, ვამზადებ ყველაფერს მე თვითონ. მე თვითონ და შეგიძლიათ შეკვეთა გააკეთოთ. ძალიან ბევრი შეკვეთები მაქვს, ყველა კმაყოფილია და თითქმის ყოველთვე იმეორებენ. ნახეთ უკვე მკერდი ჩამოვიდა, ხედავთ? აი წითლად იყო მკერდი, ორი ცალი გუმბათი. ნუ ეს ეხა თავისას კარგად იმუშავებს. ნუ აქ დავდო, აბა თუ გამოჩნდება? არა, არ გამოჩნდება. მოდი გადავდებ თავის ადგილას, უკვე იცით რა ხდება და რა იმუშავებს. თუ რამე მე აი ესე გავასწორებ ხოლმე, გასაგებია, ძალიან კარგად მუშაობს უკვე, ძალიან კარგად. აქ არის პრივაროტები სპეციალურად გაკეთებული, იმიტომ რომ ჩამოეღვენთა ისეთი რაღაცეები, რაც ეს უბრალოდ ადამიანს არ დაემართება. აი ეს სისხლში, ამ წითელში ეხა რო გაჩვენეთ და ამ წითელშიც ჩავაქსოვე რა, იცით მეგობრებო? გენეტიკურად თუ რამე არსებობს, გენეტიკურად და ეხა ჩემ სანთელს გავააქტიურებ. ძალიან კარგად მუშაობს, მინდა განახოთ. აი ეს ნახეთ რეები ჩამოვიდა უკვე, ნახეთ, ნახეთ, ნახეთ. ძალიან მაგრად მუშაობს, მწვანემაც დაიწყო, აი. მოკლედ, მოემზადეთ, ახსენეთ თქვენი სახელი, მეგობრებო, და დავიწყოთ რიტუალი უფლის დახმარებით, დავიწყოთ. სამ სანთელზე მოვუკიდებ და იყავით ყურადღებით, იყავით ყურადღებით. მამასა და ძესა წმინდა სესულსაც და მარადის და კუნთი უკუნისამდე. ამინ. წმინდა პანტელეიმონ მკურნალის ლოცვას ვკითხულობ მე, რომელიც არის ჯადოებით დადებული თქვენზე და რომ მოხსნათ ეს ავადმყოფობა და მოხდება თან განკურნება თქვენი. მიხვდით ხო? ოჰოჰო. გიხაროდენ წმინდა მოწამევ და წმინდა მკურნალო პანტელეიმონ, ხალხის დამხმარევ. მოგმართავ შენ და გთხოვ და ვითხოვ შენს დახმარებას, რათა მომიხსნა სხეულიდან და. სულიდან ყველა ჯადოქრობით დადებული ავადმყოფობები, რაც ჯადოებით მოვიდა, ბოროტი სიტყვებით შემოვიდა, ავი თვალით, ავი გულით, ზურგს უკან ჩურჩულით, ჭიპზე გაკეთებული ჯადოქრობით, სასტიკი წყევლით, ტყუილი კრულვით, რაც თავში ჩამინერგეს და ზურგში ჩამიდეს, რაც ღვიძლში ჩამარჭეს, რაც ხელებზე და ფეხებზე მომაბეს, რაც სისხლში გადმომისხეს და რაც კარზე მომისხეს, რაც კუჭში ჩამიდეს და რაც გულში ჩამასეს და რაც მოვიდა ქარიდან და რაც მოვიდა შორიდან, რაც შემოვიდა ძაღლიდან და რაც შემოვიდა ზღვის თევზიდან და რაც შემოვიდა მდინარის თევზიდან და რაც ხელში მომაწოდეს და რაც ტანსაცმლიდან და ფეხსაცმლიდან გადმომილოცეს და რაც ბალიშიდან და რაც ხიდან, მინიდან და ჩემი ფანჯრებიდან შემომიგზავნეს. ოხოხოხოხო, გაგიჟდა სანთელი, ნახეთ რეები ჩამოდის. წმინდაო პანტელეიმონ, გაანადგურე ყველა ავადმყოფობა და ყველა ჯადოქრული გზავნილი, გვაჩუქე შენი წამალი განსაკურნების ავადმყოფის მოსაცილებლად და დაე ყველა ჯადო გაქრეს, როგორც ყველა ეს ჯადოქრული ავადმყოფობები, სახელი, თქვენი სახელი, ან მერე შეგიძლიათ ცალკე თქვენს შვილზე, თქვენს რძალზე, ვიზეც გინდათ გააკეთოთ. და მერე ცალკე გამოსასყიდია, ცალკე ადამიანი ყველა ინდივიდუალურია და ცალკე დაასახელებთ სახელს, თითო ადამიანზე ტარდება. მოვიდა ასევე ისინი იმავე გზით უკანვე დაბრუნდნენ. ჩემს სიტყვებს კლიტეს ვადებ, გასაღებით ვკეტავ და არავის ვუღებ. გასაღები კლიტე ენა. ამინ. ძალიან კარგად მუშაობს, ისეთები ჩამოვიდა, აქ სუშნასწებია პირდაპირ ჩახუტებული თქვენზე, რო იცოდეთ. ვიწყებ კიდე. გიხაროდენ წმინდა მოწამევ და წმინდა მკურნალო პანტელეიმონ, ხალხის დამხმარევ, მოგმართავ შენ და გთხოვ და ვითხოვ შენს დახმარებას, რათა მომიხსნა სხეულიდან და სულიდან ყველა ჯადოქრობით დადებული ავადმყოფობები, რაც ჯადოებით მოვიდა, ბოროტი სიტყვებით შემოვიდა, ავი თვალით, ავი გულით, ზურგს უკან ჩურჩულით, ჭიპზე გაკეთებული ჯადოქრობით, სასტიკი წყევლით, ტყუილი კრულვით, რაც თავში ჩამინერგეს, რაც ზურგში ჩამიდეს, რაც ღვიძლში ჩამარჭეს, რაც ხელებზე და ფეხებზე მომაბეს, რაც სისხლში გადმომისხეს და რაც კარზე მომისხეს, რაც კუჭში ჩამიდეს და რაც გულში ჩამასეს. ნახეთ, გულში ჩამასეს ურთიერთობები, ანახატა და რაც მოვიდა ქარიდან და რაც მოვიდა შორიდან, რაც შემოვიდა ძაღლიდან და რაც შემოვიდა ზღვის თევზიდან და რაც შემოვიდა მდინარის თევზიდან და რაც ხელში მომაწოდეს და რაც ტანსაცმლიდან და ფეხსაცმლიდან გადმომილოცეს და რაც ბალიშიდან და რაც ხიდან, მინიდან და ჩემი ფანჯრებიდან შემომიგზავნეს. წმინდაო პანტელეიმონ, გაანადგურე ყველა ავადმყოფობა და ყველა ჯადოქრული გზავნილი, გვაჩუქე შენი წამალი განსაკურნების ავადმყოფობის მოსაცილებლად და დაე ყველა ჯადო გაქრეს, როგორც ყველა ეს ჯადოქრული ავადმყოფობები, სახელი მოვიდა, ასევე ისინი იმავე გზით უკანვე დაბრუნდნენ. ჩემს სიტყვებს კლიტეს ვადებ, გასაღებით ვკეტავ და არავის ვუღებ, გასაღები კლიტე ენა. ამინ, ამინ, ამინ. მეგობრებო, აქ ისეთები ჩამოდის ეს სანთელი უფრო ნაკლებად ეწვეთება დაბლა, უფრო აალება ჭირს, აალება, ესე იგი ძალიან მეწინააღმდეგებიან ეხლა აქ დგანან ის ავის სულები, რომ არ უნდათ რომ გადამუშავდეს სანთელი. გავხდით, ხო? ძალიან ბრძოლაა და ნახეთ ქვრება სანთლები. იქ ჩემი სანთელიც ოგოგო ძალიან გიჟს გავს იქ ჩემი პირადი სანთელი ისვრის. ოხოხო, ნახეთ რეები ხდება. გიხაროდნენ წმინდა მოწამევ და წმინდა მკურნალო პანტელეიმონ, ხალხის დამხმარევ, მოგმართავ შენ და გთხოვ და ვითხოვ შენს დახმარებას, რათა მომიხსნა სხეულიდან და სულიდან ყველა ჯადოქრობით დადებული ავადმყოფობები. რა დღეშია სანთელი ხედავთ? აქ უკვე შავი ანგელოზი გამოჩნდა ფრთებით. ავადმყოფობები, რაც ჯადოებით მოვიდა, ბოროტი სიტყვებით შემოვიდა, ავი თვალით, ავი გულით. ხმა გესმით ხო რა დღეშია სანთელი? გულით. ავი გულით, ზურგს უკან ჩურჩულით, ჭიპზე გაკეთებული ჯადოქრობით, სასტიკი წყევლით, ოხოხო, სასტიკი წყევლით. ტყუილი კრულვით, რაც თავში ჩამინერგეს, რაც ზურგში ჩამიდეს და ღვიძლში ჩამარჭეს, რაც ხელებზე და ოხოხო, რაც ხელებზე და ესე იგი ხელებზეც გაქვთ, ხელებზე, ნახეთ როგორ მაბნევენ, ოგოგო, რაც ხელებზე და ფეხებზე მომაბეს, რაც სისხლში გადმომისხეს და რაც კარზე მომისხეს, რაც კუჭში ჩამიდეს და რაც გულში ჩამასეს, რაც მოვიდა ქარიდან და რაც მოვიდა შორიდან, რაც შემოვიდა ძაღლიდან და რაც შემოვიდა ზღვის თევზიდან და რაც შემოვიდა მდინარის თევზიდან და რაც ხელში მომაწოდეს, რაც ტანსაცმლიდან და ფეხსაცმლიდან გადმომილოცეს. ძალიან მეწინააღმდეგებიან, ძალიან მიჭირს ლოცვის კითხვა. თქვენ ეხა არ იცით მე აქ რეებს განვიცდი. უყურეთ რეებს აკეთებენ. ესე იგი, აი აქედან დავიწყებ. ავი გულით, ზურგს უკან ჩურჩულით, ჭიპზე გაკეთებული ჯადოქრობით, სასტიკი წყევლით, მთიშავენ ეს შავი ძალები, ნახეთ? ტყუილი კრულვით, რაც თავში ჩამინერგეს და ზურგში ჩამიდეს, რაც ღვიძლში ჩამარჭეს, რაც ხელებზე და ფეხებზე მომაბეს, რაც სისხლში გადმომისხეს და რაც კარზე მომისხეს, რაც კუჭში ჩამიდეს და რაც გულში ჩამასეს და რაც მოვიდა ქარიდან და რაც მოვიდა შორიდან, რაც შემოვიდა ძაღლიდან და რაც შემოვიდა ზღვიდან, თევზიდან, ზოგს ცხოველებიდან გაქვთ შემოსული და რაც შემოვიდა მდინარიდან, მდინარის თევზიდან და რაც ხელში ესე იგი ხელში, ხელებს გიკეტავენ, აქ მთიშავენ და რაც ხელში მომაწოდეს და რაც ტანსაცმლიდან და ფეხსაცმლიდან გადმომილოცეს და რაც ბალიშიდან და რაც ხიდან მინიდან და ჩემი ფანჯრებიდან შემომიგზავნეს. წმინდაო პანტელეიმონ, გაანადგურე ყველა ავადმყოფობა და ყველა ჯადოქრული გზავნილი, გვაჩუქე შენი წამალი განსაკორნების ავადმყოფობის და ავადმყოფობის მოსაცილებლად და დაე ყველა ჯადო გაქრეს, როგორც ყველა ეს ჯადოქრული ავადმყოფობები სახელი მოვიდა, ასევე ისინი იმავე გზით უკანვე დაბრუნდნენ. ჩემს სიტყვებს კლიტეს ვადებ, გასაღებით ვკეტავ, არავის სიტყვებს კლიტეს ვადებ, გასაღებით ვკეტავ და არავის ვუღებ. გასაღები კლიტე ენა, გასაღები კლიტე ენა, გასაღები კლიტე ენა, ამინ, ამინ, ამინ. მეგობრებო, აქ მე ისე გამიჭირდა, ხელებზე არის აქ ხელების ხელებზე მაქვს მე ნეგატივის წმენდა, გაიწმინდეთ. ხელებზე, ფეხებზე, გულზე, კიდე რა, ჭამაზე დაფიქსირდა. სხვისი ავადმყოფობების მაქვს მე ეგ წმენდაც, ეგეც გაიწმინდეთ. სანთელი ქვრება სიკვდილზეა გაკეთებული, პირდაპირ სიკვდილზეა გაკეთებული. ნახეთ, რეები მოხდა, მეგობრებო, რეები მოხდა. ნუ მე არ მაცდიდნენ, რომ ესე იგი დამემთავრებინა ლოცვა, არ მაცდიდნენ, არ მაცდიდნენ.. უფ, აქ ისეთები ხდება მეგობრებო, ენით აუღწერელია, მაგრამ უფლის დახმარებით, ანგელოზების დახმარებით ყველა სანთელი წკაპაც კუპობს იქით ისვრიან. ესეც რა დღეში იყო? უფლის დახმარებით, ჩემი წინაპრების დახმარებით, ძალების დახმარებით, ანგელოზების, არხანგელების, წმინდა გიორგის, წმინდა ნიკოლოზ სასწაულო მოქმედის ვთხოვ, რომ სასწაული მოახდინო და უფალთან შენ ძალიან ახლოს ხარ სიტყვა გეთქმის და მოარჩინე, ვისაც ეს ესაჭიროება, მხოლოდ და მხოლოდ ჩემი გამომწერებისთვის იმოქმედე და იმოქმედებს ეს რიტუალი და მხოლოდ და მხოლოდ კარგი და კეთილის მსურველი ჩემი გამომწერებისთვის, აი ამათთვის მხოლოდ იმოქმედებს. დანარჩენი მტრისთვის დაბლოკილია ჩემი რიტუალი და რიტუალები ნებისმიერი. ჩემს სიტყვებს კლიტეს ვადებ, გასაღებით ვკეტავ და არავის ვუღებ, გასაღები კლიტე ენა, გასაღები კლიტე ენა, გასაღები კლიტე ენა, ამინ, ამინ, ამინ. Снимаю, очищаю, снимаю, очищаю, снимаю, очищаю, снимаю, очищаю, снимаю, очищаю. კარგად წავიდა რიტუალი გოგოებო, ბიჭებო, თქვენ იქნებ თქვენც უყურებთ ხოლმე მეზობელი რა არის, მეგობრებს უნდათ, თქვენს შეყვარებულს, ჯვარი გწერიათ და შეგიძლიათ რომ ეკითხებით ხოლმე, აი ნინი ამას უყურო, ბიჭისთვის არის, ბიჭისთვისაც არის და შეგიძლიათ თქვენს ესე იგი დედა და ასე შემდეგ უყუროთ, მიხვდით ხო? შეგიძლიათ უყუროთ. ოხ, აქ იმხელა დემონები გამოვიდა, რომ უყურეთ სანთელს, უყურეთ, ეხა კიდე გწმინდავთ მე, გწმინდავთ. ესე იგი, რაც დაგროვილია, რაც სისხლშია ჩატანებული, რაც შურით არის მოსული თვალით, გათვალვა თვალი, შავი თვალი, ავი თვალი, რაც ესე იგი ბოროტი პირიდან იყო თქვენზე ნათქვამი გადმოგდებული, ხო? აი ეს ყველაფერი იხსნება ჩემგან და ჩემი გამომწერებისგან სახელი. Снимаю, очищаю, снимаю, очищаю, снимаю, очищаю, снимаю, очищаю. რამხელა გველი კიდია უყურეთ. აი ეს არის გველი ძალიან, ძალიან. იქ ესე იგი მარტო ფითილიღა დარჩა და იქ ჩავაქრობ უკვე ამას. კარგად იმუშავა იქით იმ წითელმა და მწვანემ პატარებმა. კარგად იმუშავა მეგობრებო. სულ სულები, აი ფინანსებზე ხარჯავთ ფულს და გზაზე გაემგზავრებით, აქ გზებიცა, პირდაპირ თვითმფრინავი დაიხატა ზოგი მანქანით გადიხართ, გამოდიხართ, აი სანთელიც ამტკიცებს, ხო? ნუ ბევრს წინ მიგდით საქმე, მაგრამ ბევრს კიდე აი ეს მოიხმარეთ, ნახეთ, სულ ბუშტებია, ესე იგი თან კრისტალი გდია ამ წყალში და ძალიან, ძალიან მაგრად იმუშავებს, ძალიან. ნახეთ, რა ხდება. აი ეს შავი წყევლები, შავი მოწყევლები, რომ იავამტყოფოთ, რომ მეტასტაზები კიდე გამრავლდეს, ბევრს ჯვარი წერია ქიმიამ რო არ უშველოს, ხო? აი ეს ყველაფერი, აი ამას ვხსნი მე ეხლა. ზოგი არის, რომ ერთდროულად არის თქვენზე თავდასხმა, აი აქ ვინც ესე იგი თქვენი მტერია, ცნობილი და არაცნობილი, სისხლით ნათესავი და არასისხლით ნათესავი, ნახული და არნახული მტერი, სახელით და უსახელოდ მტერი. აი ყველა თქვენგან ვხსნი, ჩემგან და თქვენგან ვხსნი და უკან ვუბრუნებ. აი ზუსტად მამაკაცის სახე. ნუ ეს არის დემონი, ეს არის ავი სული, ჩასაფრებული, გამოვიდა ეს სუშნასწიები, ეს ლარვები, პროგრამები, სპეციალურად ჩადებული სასიკვდილო პროგრამები, აი ესენი ყველაფერი კლიტეები გაიხსნა და პანტელეიმონ ხალხის მკურნალი შესთხოვეთ აი ეხლა რომ მკურნალს რომ წინ წავიდეს თქვენი საქმე და გამოგისწორდეთ აი ეს. ავადმყოფობა რომ მოგშორდეთ, საიდანაც მოვიდა იქ წავიდეს, საიდანაც მოვიდა იქ წავიდეს, საიდანაც მოვიდა იქ წავიდეს. ამინ, ამინ, ამინ. ოჰოჰო. ამინ, ამინ, ამინ. ო, მე აქ სერიოზულად შემაქანა, რო იცოდეთ, შემაქანა სერიოზულად. სერიოზულად შემაქანა გოგოებო. ეხლა ეს ცოტა მინდა გაცივდეს და რეებია და ეს სანთელიც ხო უნდა ვეხმაროთ, ეხლა ჩაგწმინდოთ აი ეს კვალი ყველაფერი, რო აღარ გაიზარდოს და რო შეჩერდეს, მიხვდით ხო, რო შეჩერდეს. ნუ მაქსიმალურად მე ვეცდები უფლის დახმარებით, ჩემი იმით დახმარებით. აი აქ არის რომ ესე იგი შეიძლება აწოვებდით ბავშვს და იმის მერეც აი აქ განვითარდა, აი აქ უყურეთ, კისტებია, კისტოზი და ასე შემდეგ. აი, ნუ არ ვიცი რა გითხრათ. უყურეთ, რეებია ღმერთო ჩემო, რეებია. მე ამას ხელს ვერ მოვკიდებ, მეც ვერ მოვკიდებ ხელს, აი ესე. ნახეთ. აი ეს ჩამოგივიდათ, რაც გქონდათ, უყურეთ, აი ეს ნაგავი. აი ეს. აი ეს მეტასტაზური და აი ეს ჯადოები, მადოები და უკანაც ნახეთ რა ხდება. ხედავთ? ნახეთ რეები ხდება. ნახეთ რეები ხდება. საშინელებები ჩამოგივიდათ მეგობრებო, გოგოებო, სულ ჯვრებია, ესე იგი საფლავი საფლავებზე არ არის დატოვებული რა. ნახეთ აი აქაც აი ნაყოფები, ეს გადასროლილი, ეს გადმოსროლილი. ნახეთ, ოპა, გველი, აი ხედავთ, გველი. ოპ, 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 აი გველი ზუსტად, ზუსტად. აი ამ დაავადების ის არის აქ. და აი ეს კიდე, აი ეს რა იყურეთ? აი ეს ძაფებით შეკრული და ასე შემდეგ. აი ასე შემდეგ, მოკლედ მუსიკალური ის გვქონდა ჩვენ. ნუ ეს სანთელიც გაგიჟდა, გიჟსგავს ისე მუშაობს, რომ რა ვიცი, ჩემი სანთელი უკან სულ ისვრის, არ ჩერდება. ხო, მოდით ახლა მე გავაგრძელებ წმენდას. ეხლა მე ენერგეტიკულად ჩამოგწმინდავთ მეგობრებო. ჩამოგწმინდავთ. თქვენი სახელი დაასახელეთ ისევ. ოპა, კარგად არის აქაც. აი ეს ყველაფერი, რაც ესე იგი გადმოსროლილი იყო, რაც გადმოსროლილი, რაც ესე იგი, ნახეთ სანთელი როგორც კაპუნობს, ხედავთ? როგორც კაპუნობს სანთელი, რაც გადმოსროლილი. ნახეთ, აი ვერ ვლაპარაკობ. სერიოზული ისინი მაქვს მე უკან ეხლა, მიდგანან ისინი, მე ეხლა ჩემი დაცვები მაქვს უკანაც. ოხოხო, ყველა სანთელი ისვრის. ნახეთ რა ხდება. ხედავთ რეები ხდება? შური. შურია პირველ რიგში აქ. წყევლები. ჯადოქრებს რო უყვართ, იღლიების ქვეშ ჩადება ჯადოების, ზურგიდან შეყვანა, თირკმელიდან აქ უკან მხრებზე რო მხრები თავი რო იწყება აქ ჩაღრმავება, ხშირად ვამბობ ხოლმე, აი მანდედანაც აი ახლა ვიღებ, ამოვწმინდავ აი ამ ყველაფერს, აი ამ წყევლებს მე. თქვენ უბრალოდ სანთელს უყურეთ და მაქსიმალურად ეხლა ენერგეტიკული წმენდა მიდის მკერდის მეტასტაზები, მიდის ასევე. მოდით ჯერ მარჯვენა მკერდი გავწმინდოთ. მარჯვენა მკერდი აი ესე მრგვლად, აი ესე გავწმინდოთ. გავწმინდოთ მარჯვენა. აქ ხალი ვისა აქ ხალი. ოხოხო, წამოვიდა მარჯვენა მკერდზე, წამოვიდა. ნახეთ რა სიშავე ჩამოვიდა, ხედავთ? რა სიშავე ჩამოვიდა. შეიძლება აი უცებ აი რო გიკბინოთ კოღომ აი ესეთი რაღაცა იგრძნოთ, კარგი. ეხლა გადავალ მეორე მარცხენა მკერდზე. მარცხენა მკერდზე გადავალ. წმინდავ მარცხენა მკერდი თქვენი. წმინდავ, წმინდავ, წმინდავ. აქაც ნახეთ სანთელი როგორ ისვრის, უჭირს მუშაობა. აქაც არის კარგად რო იცოდეთ. უფრო მარჯვენაა ჩვენა ზოგთან, მაგრამ აბა ვნახოთ მარცხენაზე რა ხდება. იმიტომ რომ აქ ოხოხო, აქ პორჩა არის ღრმად ჩადებული, ნახეთ, დიდი ხანია აქ არის, უფრო დიდი ხანი, ნახეთ სანთელი რა დღეშია. როგორ ისვრის უყურეთ. დიდი ხნის არის ეს. აი, კი, ძველია, ნახეთ სანთელი. ოხოხო, ნახეთ გაგიჟდა სანთელი, ხედავთ? ხედავთ რა ვშობ? აქ არის დიდი ხნის პორჩა ჩადებული მარცხენა მკერდზე. წმინდავ ამ პორჩას. ო, რასი შავე წამოვიდა მარცხენაზე, ხედავთ? ძაღლის თავი ამოვიდა თქვენი მეგობრის შური, თქვენი მეგობრის შეიძლება ბიჭის, გოგოსი, არა აქვს მნიშვნელობა. მეგობრის შური ამოვიდა, რომელიც კარგად გაჩვენებდათ თავს, შეიძლება სისხლით ნათესავიც არის და ამოვიდა, ესე იგი, ან ქმრის ნათესავი ამოვიდა, ქმრის სისხლით ნათესავი, ესეც შეიძლება. აი ამას წმინდავ ყველაფერს მარცხენა მკერდზე. გამოვიდა, სუშნოსტი გამოვიდა, ნახეთ, აი ფეხი გამოყო. გამოვიდა დამალული პორჩა, მადლობა უფალს. აქ დაჟე რა არის, იცით? ობაბა, აქ არის წიწილა, ესე იგი, აქ მეტასტაზები უფრო მეტია, მეტასტაზებს მიჩვენებს აქ, კიბოს აჩვენებს, უფრო მეტია მეტასტაზური განვითარებები, ვიდრე მარჯვენაზე. ბევრს ესე აქვს, ბევრს. კი, ნამდვილად, აი, თხუნელა, ესე იგი გჭამთ, გიჭამთ აი ამ ტკივილი და ღრღნის, ხო იცით არა? აი ეგეთი თემა წამოვიდა. ნახეთ, ჯერ კიდე წმინდავს და თვითონ სანთელი როგორ გაშავდა, თავი სანთლის როგორ გაშავდა, ხედავთ თავი? როგორ გაშავდა? აქ სუშნოსტი გამოვიდა, აქ არის მიცვალებულის სული გამოვიდა, ნახეთ, მიცვალებულის სული გამოვიდა, მეგობრებო, მარცხენა მკერდზე. და ჯერ კიდე იწმინდება. სანთელმა მითხრა, არა, არა, ამუშავეო. ნახეთ. გამოვიდა მიცვალებული, მოგზავნილი სული გამოვიდა სპეციალურად ჩადებული, ყველაფერი აი ეს გამოვიდა. გამოვიდა აი ეს ყველაფერი, ხედავთ? აქ პირდაპირ სული. მე იცით რა მინდა? ეხლა აი უკან წარმოიდგინეთ. კარგით, წინ მითხრეს, მარჯვენაზე მითხრეს ისევ. მოდი მარჯვენაზე გადავალ. იქნება ღრმად არის კიდე მარჯვენაში და წამოიღოს მინდა, რაღაც ესე ვგრძნობ და მე არა ვცდები ხოლმე. კი, წამოიღო მარჯვენა მკერდი. იმიტომ რომ ბევრს მარცხენაზე გაქვთ უფრო და ბევრს მარჯვენაზე. აი. ესე იგი, სანთელმა იცის და უფალმა იცის, რომ რა უნდა გაიწმინდოს, იმიტომ რომ დამაბრუნეს მარჯვენა მკერდზე, ნახეთ. წამოიღო. წამოიღო. გველივით არის, ნახეთ, შემოხვეული გველივით. გველივით არის შემოხვეული. გაიწმინდა, მადლობა უფალს, მადლობა უფალს. ეხა უყურეთ როგორ არის. წარმოიდგინეთ მარჯვენა მკერდი, მარცხენა მკერდი და აი ჩაღრმავება როა წინ, აი ესე სამკუთხედი რო გვაქვს წინ ყელთან. აი აქაც ნახეთ როგორ ისვრის. ყელის ჩაკრაც უნდა გაიწმინდოთ. ხა მე ყელს არ ვწმინდავ, მაგრამ აქ ამოვიღებ ეხა ნეგატივს, ლავიწის ძვლები რო გვაქვს წინ, აი ყელთან. აქაც ჩამოვიდა ზის გემრიელად. ძაღლი, გითხარით, ახლობლის გაკეთებულია, ძალიან კარგად იცნობთ ბევრ ვარიანტს და დიდი ხნის გაკეთებულია ეს. ნუ რომელიც გთვალავთ, ვისაც ლამაზი მკერდი აქვს და ასე შემდეგ. აჰა, ჩამოდის ეხლა წინ, მკერდს შუა, წმინდა, მკერდს შუა, ჩამოვედი, კუჭის თავთან წმინდა. აქაც არის ცოტა ნეგატივი. კი. და ეხა ავდივარ ისევ ზემოთ, შუაში, ავდივარ ენერგეტიკულად, ავდივარ და მარჯვენა მკერდს, აი ესე წრიულად, გოგოებო, წრიულად, ენერგეტიკულად, წრიულად, ბიოველს აი ესე ვწმინდავ თქვენსას, ვწმინდავ. ოპა, კუჭის თავთან დაიწყაპუნა. შეიძლება წამლებისგან ან რაღაცა ქიმიისგან, იმისგან კუჭი გაქვთ გაღიზიანებული. ეხლა მარცხენა მკერდი, აი ესე ენერგეტიკულად, აი ესე მკერდს, აი ესე, ოჰოჰო, დამეხვა თავბრო, გულის მხარეს, აქ ანახატაც ჩათრეულია. აჰა. გავწმინდოთ ენერგეტიკულად, გავწმინდოთ მარცხენა მკერდი. აქ ძალიან ცეცხლი გაგიჟდა. ო, ნახეთ, ცეცხლი გაგიჟდა მარცხენა მხარეს და ისევ გაშავდა სანთელი. გავაგრძელებ მარცხენა მკერდი. მესამე წრეს შემოვარტყავ, წმინდავ ენერგეტიკულად, წმინდავ. შეიძლება ყელთან აგებხანოთ, არ გაგიკვირდეთ კუჭის თავზე. ეხლა ავდივარ ისევ აი აქ ლავიწის ძვლებთან, აი აქ არის ნეგატივი კიდე. უკავშირდება, აი ესე. ხა მარჯვენა მხარზე გადავდივარ, ზედა მხარზე, მარტო მხარი. ეხლა მარცხენა მხარზე გადავდივარ, მარტო მხარი. არის მარცხენაზე, კი. აქ იღლიის ქვეშაც არის, კი. არის. ეხლა გოგოებო. ეხლა უყურეთ. აი ესე ჯვაროსნულად გაგიწმინდავთ, ჯვაროსნულად. კარგი, რახან ეგრეა. ეხლა ბოდიში მომითხოვეა, მაგრამ თავები გავწმინდოთ, მკერდის თავები. გავწმინდოთ მკერდის თავები. აქ ოპერაციაც არის შეიძლება პლასტიკურიც, შეიძლება ისე დაგჭირდათ. აქ მეუბნება ნახვრეტია დიდი, თითქოს ფუღუროაო რაღაცა. ფუღურო, პირდაპირ თვალი გიყურებთ აქ, პირდაპირ, ოხ. გავწმინდოთ. ოი, ხო ვთქვი, მარჯვენა ძუძუს თავზე. აჰა, გაიწმინდა. ეხლა გადავიდეთ მარცხენა მკერდის თავი გავწმინდოთ, მარცხენა მკერდის თავი. აქ ზოგი ბავშვს აწოვებდა, ზოგი ისა ადრე და შეიძლება დარჩა რაღაცა, ხო? კი, ნამდვილად დარჩა. აქ ჩასახლებულია და მარჯვენა მკერდზე აქ იცით რა არის? პირდაპირ გლაზოკიდან გიყურებენ. აი როგორ მოკვდი თუ ცოცხალი ხარო რა. ყურიც ამოვიდა, ყური, ესე იგი კითხულობენ თქვენ ამბებს როგორ ხართ, მიხვდი? ნუ არ უნდათ რომ კარგად იყოთ ეხლა. არ უნდათ კარგად რო იყოთ. აქაც სული ამოვიდა კიდე, აი მარცხენა ძუძუს თავს წმინდავ და სული ამოვიდა. ეხლა ქალის სული ამოვიდა. გადაამუშავა. კარგით. მოიცა აქამდე მივიყვან და ეხლა მე მინდა, აი აქ ნახეთ, პირდაპირ არის ჩაღრმავება, აი ამაში პირდაპირ არის ჩაღრმავება. ნახეთ. არ გადმომივარდე, საყვარელო. აი თვალს ხედავთ? პირდაპირ არის ჩაღრმავება. აი აქ, აი ეს ადგილი ხედავთ როგორ არის? ეხა ჯვაროსნულად გავწმინდოთ, მოდით. არ გჩაქვრე. დედაკინაღამ ჩაგიქვრათ. ჩაქვრა. ჩაქვრა მეგობრებო, ჩაქვრა. ნუ პირდაპირ თვალები ამოვიდა რა, გიყურებენ რა, მოკვდი თუ გადარჩი მეხვდე. მოდი ეხა ჯვარს ვადებ მე ამას, ჩემს ნამუშევარს, გაწმენდილს, მკერდს. ჯვარს ვადებ. რო განიკურნოთ წმინდა პანტელეიმონ მკურნალობთ, ხო? დამეხმარე, დაეხმარე ჩემს კეთილსინდისიერ გამომწერებს. ესე გწმინდავთ, გოგოებო. ნუ ჩემ თავსაც რა თქმა უნდა. ოჰოჰო, რა დაარტყა. გწმინდავთ. აი ესე. შეიძლება თავბრო დაგეხვათ. არ ინერვიულოთ. საიდანაც მოვიდა ნეგატივი, წავიდეს ზუსტად იქ. გამომგზავნთან ვუშვებ, გამომგზავნთან. მისი სურვილი, რომ მე და თქვენ რაღაცა პრობლემა შეგექმნათ, ხო, შეგვექმნას, აი ამას უკან ვუშვებ ერთი-ერთში უფლის დახმარებით, პანტელეიმონ მკურნალი წმინდანის დახმარებით, უკან ვუშვებ აი ამ ყველაფერს აბსოლუტურად. ვინც ეს გააკეთა, ვინც მოისურვა ჩვენთვის, მეგობრებო. ვინც ჩვენი ენერგიებით იკვებებიან. მეხვდით ხო? ნუ აქ თავიდან ისე დაიწყო წმენდა, რომ ფინანსების, სულ წკაპაწკუპე, აჰა, ფინანსები, კი, რომ თქვენი ეს არის ყველაფერი ფინანსებზე შური. ზოგს თქვენი მეუღლე მოწონს, ზოგს ასე, ზოგს, აი კი, ასეა. ზოგს ასე, ზოგს ისე. ნუ აქ სუშნასწები გამოდის და გამოდის. კარგია, კარგია. კმაყოფილი ვარ. კმაყოფილი ვარ. წმენდით კმაყოფილი ვარ. გაუშვა ეხა საიდანაც მოვიდა, აი ზუსტად იქ გაუშვათ, ხო? ეხლა აი ამ, ეხლა მე გწმინდავთ ენერგეტიკულად, თქვენ აურას ვწმინდავ, ბიოველს. ეფირულადაც და ენერგეტიკულადაც. ნუ ენერგეტიკულად დაბინძურებული გაქვთ ძალიან. იწმინდებით კიდე, იწმინდებით კიდე. აი რო ბოდიში და შეგაჯდება ვიღაცა და რო აღარ ჩამოდის, ჯინი რო ჭირს, მიხვდით ხო? ნუ რა თქმა უნდა, შავი მაგიის წარმომადგენლები. ნახეთ, სულ წკაპაწკუპი გასდის სანთელს, ხედავთ? სულ წკაპაწკუპი. აი ეს ყველაფერი, აი ეს ეხლა სუფთავდება ჩვენგან, მეგობრებო, სუფთავდება. და რა თქმა უნდა, ვინც ეს გააკეთა, ახალგაზრდა თუ ბებერი, ქერათმიანია თუ შავთმიანი, ჭაღარათმიანია თუ ყავისფერთმიანი, ცისფერთვალებაა თუ ყავისფერი თვალება, გოგოა თუ ბიჭია, შავი მაგიის წარმომადგენელია თუ არაა და ისე ცდებს, ატარებს შურით სხვის რიტუალებიდან გამომდინარე, ინტერნეტიდან გამომდინარე, კი, აგე სხვისი რიტუალები ინტერნეტიდან გამომდინარე, აქ ჩანს ხეები, მერე მიდიან და აი ამ ხეებთან ამთავრებენ რაღაცეებს, მიხვდით ხო თქვენზე. ნუ რა თქმა უნდა, გამხმარ ხეებთან. ხო? გამხმარ ხეებთან. აი ამას ყველაფერს ვუბრუნებ გამომგზავნს. კლიტეს ვადებ ჩემს ნამუშევარს, რომ ვერავინ ვერ გახსნის და უკან ვერ მომიბრუნებს. გასაღები კლიტე ენა, გასაღები კლიტე ენა, გასაღები კლიტე ენა. ამინ, ამინ, ამინ. ნახეთ, ჩაქრობაც არ უნდა ამ გველს. უყურეთ ეხლა აქ რა არის, ჯერ ესე ჩაგახედოთ, ნახეთ რეებია. ნახეთ რა სიშავე მოგშურდათ გოგოებო, რა სიშავე მოშორდათ. აი ძალიან ძალიან კაი დიდი ლასო ამოვიდა. ბულავკებზე აქვს თოკები, შპილკები, ეასო, ეკა. ნუ აქ მკერდზე ნახვრეტები გაქვთ. აი პირდაპირ გაქვთ, ესე იგი ენერგეტიკულად გახვრეტილი ხართ, მიხვდით, ხო? ნახეთ, აი ეს მარჯვენა მკერდია. ოპა, როგორ ხართ გახვრეტილი, ხედავთ? პუხ, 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 აი. და ეს მარცხენა მკერდი სულები რო ამოვიდა, აქაც ნახეთ. აი უკან როგორ არის, ხედავთ? მკერდი, ეს არის უკვე მარჯვენა, ეს მარცხენა, სულები ნახე, ეს მარჯვენა ჩირქები და გამონადენი და რაღაც რეები, ნახეთ რა საშინელებებია გოგოებო, ნახეთ. ნახეთ, ჩემო გოგოებო, რეები მოგცილდათ, რეები მოგცილდათ. ეხა მე აი ამას დავწვავ. ეს დავწვავ. აქ შეიწოვა აქ ყველაფერი ასე აიღო და საიდანაც მოვიდა იქ წავიდეს, აი ეს ავადმყოფობები წმინდანი პანტელეიმონის დახმარებით ყველაფერი რომ მოშორდეს, რომ მოშორდეს, ამინ, ამინ, ამინ. უი, ეს მიეწება, აქ აი ესეთი ფორმაა, თვალებია აქ, უყურეთ, თვალები, ოპ, ოპ. აქაც ნახეთ, როგორი გველი წითელი დემონი, ესე შეპყრობილი ყავხართ, ნალი რომ ბედნიერი არ იყოთ და რომ სულ იტიროთ, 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 უყურეთ და ნახეთ სუშნასწების საფლავები. აქ ან მეზობელიც გიყურებთ, აქ არ არის გამორიცხული, ნახეთ სულ სამკუთხედებში, აქ სტიქიებზეა ნამუშევარი, ჩემო კარგებო, ეს მთელი აი ესე ჩამოდის და ჩამოდის და იწმინდება და იწმინდება, კიდე მეორე ჩამოვიდა, ჩამოეტყლიზნა. ეს სულ სუშნასწებია, სულ პროგრამები, ნახეთ, ერთმანეთზეა, აი ჩეკავს და ჩეკავს, უყურეთ, ერთმანეთზეა, მკერდებს ხედავთ? მკერდი, მკერდი, მკერდი და ვიღაცა აქაც და ვიღაცა დახუნძული და ცხვირს ყობს, ცხვირს რო არ ეკითხება. მიხვდით ხო? ცხვირს ყობს თავის საქმეში, რაც არ ეკითხებათ. რაც არ ეკითხებათ. მე ხა, ოპ, წამოვიდა. მე ახლა აქ დავაწუთებ ერთი წუთი. ოჰოჰოჰო, წკაპა წკუპობს. აი ამ მკერდზე მინდა. შელო ძალიან მაგარი ძლიერი სანთელია ეს ფუღურო მინდა ამოგივსოთ, მიხვდით ხო? მარჯვენა მკერდზე რო გაქვთ ეს პრობლემა. ისევ სულები ამოვიდა, სულები, სულები. მარცხენა მკერდზე გადავიდეთ. გადავიდეთ, აი ესე, ესე გადავიდეთ, გადავიდეთ. კარგით, იმედი დამაგრდები. ფეხები გაიკეთა უკვე. ნუ დამიწება მოხდა, ძალიან კარგია. ძალიან კარგია. აჰა, მეგობრებო. ეხლა აი ეს მინდა. ნახეთ როგორ იქნება. პეჩატი დავადო, ხო? ეს. მარცხენა მკერდი. ნახეთ, აი მწვანე მოხრილი სული, აჰა, აი მოხრილი სული. ეს დავაპეჩატო. მარჯვენა. აქაც სულები, გამოვიდა, გამოვიდა. ძალიან კარგი, აი აქ მინდა ესე. ამას უყურეთ, ეხა გეტყვით, ვისაც აი ესეთი აქ რაც საშინელება ამოვიდა, უსიტყვოდ 40 დღე არ ჩააგდოთ. თუ ჩაგეძინათ პირველი დღეები, თავიდან ჩართეთ უყურეთ. ეს ესე იგი იბრძვიან შავი ძალები, რომ არ უყუროთ თქვენ, გაბნევენ, მიხვდით ხო? რომ არ უყუროთ. ხო. და ყოველი ამ რიტუალის გაწმენდის მერე ერთი ჭიქა წყალი დაიდგით, დალიეთ ხოლმე და დალევის დროს იფიქრეთ, რომ მე ამ წყლით ეხლა ვიწმინდები და მიდის ყველა ჩემი ავადმყოფობა, რაც დადებული გაქვთ მკერდზე. მიხვდით ხო? ძალიან კარგად წავიდა ესეც. ხო, 40 დღე მოკლედ, 33 ლარი იქნება გამოსასყიდი. 40 დღე უყურეთ. 33 ლარი. მერე ცოტა ხანი დაისვენეთ, მერე კიდე 40 დღე უყურეთ, სანამ არ მიხვალთ, ვინც ოპერაციებს იკეთებთ, არა უშავთ. მერე რომ მოხვალთ აზრზე, მერე კიდე უყურეთ და თუ აი იმ დროს მოგიწიათ ყურების დროს და ან საოპერაციო ხართ, ან ექიმთან ჩაწერილი ხართ, ვერ ახერხებთ, ხო? ნუ ყველა ვარიანტში თავიდან უნდა დაიწყოთ, მაგრამ მე რას ვიძახი, დაცვა დაიყენეთ. უნივერსალური წავა ამაზე. ჩემი არის მაგის, თეთრი მაგის დაცვა. აი ეგ წავა ამაზე და დაიყენეთ აი ეგ დაცვა მეგობრებო. მოკლედ, ჯანმრთელობას გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე..